ჯელესონ უქოსკომ წარმოგიდგენთ. მოგესალმებით სულ ყველას, მე ვარ ჯელესონ უქოსკომის ადმინისტრატორი და დღეს მე ამ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით ერთ-ერთ საინტერესო რამეს. ეხლა კი გაჩვენებთ რასაც. აი ნებისმიერ მასალის სრულიად შევიდეთ, როგორც ხედავთ. ეგ დიზაინი თარგმნა და გაასწორა ყველანაირად გუგზონა, მაგრამ ერთი რამე იყო შეცდომა და ახლა იმას გასწავლით იმის გასწორებას. როგორც ხედავთ, ეს არის ქვევით აი ამის გასწორებულია. აი როგორც ხედავთ, აი ეს გვერდები, აი არ არის დიზაინზე შევსებული. ყველა დიზაინი რო აყენებენ გუგსონას ნამუშევარ დიზაინზე. ეს ვიდეო გადაიღო ვებმასტერ საბამ, მაგრამ მე გადავიღებ ეხლა ხმით ჩემმა მოხმარებელმა ვებმასტერი საბას მიერ ჯელესონიკოს.com-ის ერთ-ერთი კარგი მოხმარებელია და ეხლა კი განახეთ ჩემს საიტზე როგორ არის არეული. დიზაინი გასწორებულია ყველანაირად, მაგრამ ერთი პრობლემა არის. აი როგორც ხედავთ, არ არის შევსებული გვერდები. აი, ანუ ეს გვერდები არეულია, აი როგორც ხედავთ და არ არის მიწეული სრულიადში. აი როგორც ხედავთ. და ჩვეულებრივად სანამ დიზაინში სრულიად შევალთ, აი გასწორებულია, შევსებულია გვერდები როგორც ხედავთ. აი გვერდები შევსებულია. ეხლა კი მე გასწავლით ამის გასწორებას. ჩვენ შევიდეთ ახლა რომელ დიზაინსაც დავაყენებთ ამ საიტზე. ანუ დიზაინს თქვენ საიტზე რომელსაც დააყენებთ, გუგსონას ნამუშევარ დიზაინს და შემდეგ შევიდეთ პანელში. და თქვენთან ამოვაგდებს ზუსტად აი ეგრე. რო შევალთ პანელში. შემდეგ შევიდეთ ქუსტომიზე დესინ, აი აქ რო წერია. შემდეგ შევიდეთ მოძებნოთ site neo და პაკეტით full and edited comments, ანუ სრულიადი რა და შევიდეთ სრულიადში. ჩამოვდივართ ქვევით. და აი როგორც ხედავთ, მე 120 გვერდზე აი ესეთი კოდი არის. ანუ global დოლანდაი ასე შემდეგ რო წერია, მოძებნით ამ კოდს. 122-ზე 122 და 123-ზე არის ეგ კოდი. როგორც ხედავთ. და აი აქ რო წერია divs ამას div რო წერია, ამას არ ვშლით და დანარჩენს ყველა ვშლით. სიტრედან დაკოპირებული. აი აქედან დაკოპირებული სიტრედან ვშლით ყველას. აი როგორც ხედავთ. და ამ divs არ ვშლით როგორც ხედავთ. ამას ვტოვებთ. ანუ ასე ვშლით ყველას divs მაგივრად ბოლომდე. და ეხლა კი შევინახოთ. და ვნახოთ. შევიდეთ სრულიადში და აი ნებისმიერ იმას შევიდეთ და აი როგორც ხედავთ, გასწორდა გვერდები, ძალიან კარგად არის ახლა, ძალიან კარგად არის. წეგან ის არეული იყო. ბევრს გამოადგება ეს ვიდეო. კიდევ ერთხელ გეუბნებით, გადაიღო ეს ვიდეო ვებმასტერ საბამ, მაგრამ ჩემმა ერთ-ერთ საიტის მოხმარებელმა, აი განახებთ ვინც. მქონდა ინტერნეტი მიჭედავს. აი აგერ არის ტოპ მომხმარებლებში, როგორც ხედავთ, და webmaster Saba. აი როგორც ხედავთ, თქვენი საიტის საუკეთესო მომხმარებელი. სულ ეს იყო ეს ვიდეო გაკვეთილი, ამით დასრულებულია. თუ ვერაფერი ვერ გაიგეთ, შემოვძალით ჯერ usoniqos.com-ზე, გახსენით თხოვნები და თხოვნებში დაწერეთ ნებისმიერ თხოვნა და აუცილებლად 24 საათში აუცილებლად დაგისრულდებათ. თუ არა და თუ პირდაპირ გინდათ რამის დაყენება საიტზე და გასწორება, აქ არის დახმარება, როგორც ხედავთ, მარცხენა მხარეს არის დახმარება, როგორც ხედავთ. აი და დააწექით ამას. დახმარებას, დააწვევით დახმარებას პირდაპირ და გადმოხვალთ ჩემთან და გელაპარაკებით ყველაფერს და დაგეხმარებით, რაც შემიძლია. კარგად ბრძანდებოდეთ.